მოგესალმებით, მეგობრებო. დღეს მე წარმოგიდგინოთ კიდევ ერთი საკმაოდ საინტერესო აპლიკაცია, რომელიც ეხება, რა თქმა უნდა, ფულის გამომუშავებას. ამ აპლიკაციის სახელი გახლავთ Gamy, სადაც შეგვიძლია თამაშებში გართობის შედეგად, ასე ვთქვათ, გამოიმუშაოთ გარკვეული რაოდენობის თანხა, ტიკეტები, ანუ ბილეთები, შემდეგ არის პატარ-პატარა რაღაც გათამაშებები, ასე ვთქვათ, ამას ნელ-ნელ აგიხსნით. მოკლედ, სახელს ხედავთ, აპლიკაციის რეფერალური ლინკი იქნება აღწერაში, რას ნიშნავს რეფერალური ლინკი და რაში გეხმარებათ, ამას მოგვიანებით აგიხსნით. ეხლა კი მიარტ ლაიქს და დავიწყოთ ვიდეო. მოკლედ, ესე გამოიყურება ჩვენი აპლიკაცია. სამწუხაროდ დღეს კამერის გარეშე მიწევს ვიდეოს ჩაწერა რაღაც პატარა პრობლემის გამო, თუმცა ეს პრობლემა შემდეგი ვიდეოებიდან გამოსწორდება, იმედი მაქვს პრობლემა არ გექნებათ. ესეთი არის ჩვენი აპლიკაციის დიზაინი და რა ხდება აქ. როგორც ხედავთ, მე მაქვს ამ მომენტისთვის $1.20, ასევე მაქვს 308 ticket. ticket-ები გვეხმარება იმაში, რომ კვირაში 3ჯერ ტარდება რაღაც პატარ-პატარა ვიქტორინები, ასე ვთქვათ, გათამაშებები, აი ჯეკპოტს თუ დავარწმებით, სადაც $1000 თამაშდება, რეალურად თამაშდება ეს $1000 და იყოფა რამოდენიმე ადამიანზე. რაც უფრო მეტი ticket-ი გექნებათ, უფრო მეტი გექნებათ იმის შანსი, რომ გაიმარჯვოთ ამ გათამაშებაში და მიიღოთ რაღაც ნაწილი წილი, ასე ვთქვათ, ამ $1000-სა. მოდი ახლა გადავიდეთ how it works დავაწვეთ და აქ წერია ესეთი რაღაც. უნდა ითამაშოთ სხვადასხვა ტიპის თამაშები, რომელსაც გაჩვენებთ აუცილებლად და ამაში თქვენ გაძლევთ ეს აპლიკაცია ticket-ებს, რაც უფრო მეტი ticket-ი გაქვთ, უფრო მეტი არის მოგების შანსი. თქვენს მიერ დაგროვებული ticket-ები ავტომატურად იღებს გათამაშებაში მონაწილეობას. და ნუ როგორც გითხარით, კვირაში 3ჯერ ტარდება ეს გათამაშება და გამარჯვების შემთხვევაში მეილზე ყველაფერს გაცნობებენ. მოკლედ, დავბრუნდეთ ახლა ჩვენს თავარ მენიუზე და რა ხდება აქ. მოკლედ, აქ გვაქვს ესეთი სპინი, რაღაც დასატრიალებელი, რომელიც 3 საათში ერთხელ გვაძლევს იმის უფლებას, რომ დავატრიალოთ. გეტყვით, რომ ეს $1.20 მე სწორედ აქ მოვაგროვე. აი, thumbnail-ს დაინახავთ, ალბათ უბრალოდ მაგ მომენტში, როდესაც დავატრიალებ ვიდეოს, არ ვიღებდი შესაბამისად. ვერ გაჩვენეთ, ვერ მოხვდა ეს ყოფილი ვიდეოში, თუმცა დასკრინვა მოასწარი. 3 დატრიალების უფლება გაქვთ ყოველ 3 საათში ერთხელ. და როდესაც ჩამოსკოვავთ ქვემოთ, არის უამრავი თამაში, სადაც შეგიძლიათ აი ამ სწორედ აი ამ ticket-ების დაგროვება. მოდი უბრალოდ მე ერთს ავირჩევ, ხა ვითამაშებ თქვენთან ერთად, ნებისმიერი ავირჩიოთ, მოდი იყოს ეს მაგალითად კარატე. დავაწყობთ Play-ს და ნახოთ როგორი სტილი აქვს ამ თამაშს. Ну ძალიან მარტივი არის, საითაც არის ასე თქვა ეს ხეები, ტოტები გამოწეული, იმის აპირისპირო თუ დავაწყოთ ჩვენს ეკრანებზე. როგორც ხედავთ, ეხლა წავაგე და მომცა 52 ticket-ი. შემიძლია ვითამაშო, შემიძლია აღარ გავაგრძელო თამაში. მოდი ახლა ვარ გაგვეწელოს მე აღარ გავაგრძელო, რა თქმა უნდა, თამაშს. და ნუ ნებისმიერ თამაშში შეგიძლია საკმაოდ ბევრი ticket-ის დაგროვება. კიდევ ერთხელ გეტყვით, რაც უფრო მეტი ticket-ი გაქვთ, უფრო მეტ დიდია, ასე ვთქვათ, იმის შანსი, რომ გაიმარჯვოთ იმ დიდ გათამაშებაში, რასაც ქვია jackpot-ი და მოიგოთ jackpot-ი. რაც შეეხება referral სისტემას, each member-ს, როგორც ხედავთ, invite-ს დავაწვევით. აქ არის თქვენი რეფერალური კოდი, ასე ვთქვათ, შეგიძლიათ ლინკიც share invite links დააწვევით და ნუ ჩააკოპირებთ სადაც კიდათ, ვისაც კიდათ, იმას გაუგზავნით. ეხლა მე გადავალ how it works-ზე, რომ გაჩვენოთ როგორ მუშაობს რეფერალური ლინკი. ვინც დარეგისტრირდება თქვენი ლინკით, თითოეული ადამიანისგან თქვენ მიიღებთ 10 ცენტს და 500 tickets. ასევე მიიღებთ იმ ticket-ების რაოდენობის 10%-ს, რაც გამოიმუშავა თქვენმა რეფერალმა. ასევე იმასაც გეტყვით, რომ დღიური ლიმიტი აქვს რეალურად ამ აპლიკაციას და დღიური ლიმიტი არის 2500 ticket-ი და 50 ცენტი. ასევე შეგიძლიათ აპლიკაციის გადმოწერით გამოიმუშაოთ თანხა top offer-ებში გადავალთ. ანუ აქ ხედავთ რამოდენიმე აპლიკაციას თავისივე ticket-ებით, თავისივე პირობებით, ასე შემდეგ, ასე შემდეგ, ამას იხილავთ ყველა. ასევე შეგვიძლია ვნახოთ ვინერები, გამარჯვებულები წინა გათამაშებების. როგორც ხედავთ, საკმაოდ ბევრი ადამიანი არის სადაც. როგორ ხდება თანხის გატანა? დავაწყობთ use სუმა ჯენე კუთხეში, ჩამოვაცულ დაბლა და აქცერია withdraw. როდესაც დავაწყობთ, მინიმალური გასატარი თანხა არის $10, რომელიც გადის PayPal-ზე. გეტყვით, რომ თანხის გატანა ჩვეულებრივად ხდება. მართალია, მე არ გამიტანია ნამდვილად, რომ არ მოგატყუოთ, მაგრამ შეგიძლიათ YouTube-ზე ნახოთ, ასევე მიმოხილვები, review-ები ნახოთ ამ აპლიკაციის, თანხა რეალურად გადის უპრობლემოდ. ну აქ რაღაცეების შესრულების შედეგად კიდე გადმოგეცემათ რაღაც ticket-ები, ამასაც თქვენ თვითონ გაერკვევით, როდესაც შეხვდეთ აპლიკაციაში. რეგისტრაცია არის უმარტივესი, შეგიძლიათ გაიაროთ Facebook-ით ავტორიზაცია, ასევე შეგიძლიათ გაიაროთ mail-ით.
მოკლედ ამ აპლიკაციაში მეტი განსაკუთრებული არაფერი არ არის ასახსნელი რეალურად. კიდევ ისალ გავიმეორებ რა როგორ ხდება. ტიკეტები უფრო მნიშვნელოვანია სიმართლე თუ გაინტერესებთ, იმიტომ რომ ტიკეტებში ბევრად დიდი თანხის მოგება არის შესაძლებელი. თან უფრო მარტივად გროვდება ცენტებთან შედარებით და დოლარებთან შედარებით. რეალურად დოლარები რომ დააგროვოთ, ან ბევრი რეფერალი უნდა გყავდეთ, ან აი ამ სპინებში, რომელსაც ყოველ 3 საათში ერთხელ გაძლევთ, უნდა დაგისვათ დოლარები, აქ არის 50 ცენტი, 25 ცენტი, 1 დოლარი და ასე შემდეგ. რამე კითხვები თუ გექნებათ, შეგიძლიათ დააკომენტაროთ, თუ მოგეწონათ ვიდეო, დიდი თხოვნა იქნება რომ დალაიქოთ, გამოიწეროთ არხი, გააქტიუროთ ცალის ღილაკი. ისურვებთ ყველას წარმატებას და შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. დროებით.